ერთი მოხსენი. აი რა ეს. კალაც 60 დავაკეთე. ვიდეო სპონსორია CSGO Fast, რომელსაც საჩუქარი აქვს თქვენთვის. საიტის ლინკი აღწერაშია, გადადით, იპოვეთ თქვენი რეფერალ ლინკი და დაწერეთ ლინკის ბოლო ინიციალები კომენტარებში. ამოირჩევა 4 იღბლიანი, რომელიც მიიღებს $10 ბალანს საიტზე, ასე რომ წარმატებები ყველას. ახლა კი ვიდეო. ზდბანდა. მოგესალმებით, მოკლედ დაგიბრუნდით CSGO TI, ისევ მე და დათო ვართ. ისე ვინგმენს ვითამაშებთ, ასე რომ დალაიქეთ ვიდეო, დათო რა უნდა თქვენ კიდე? და გამოიწეროთ არხი და უნდა დააკომენტაროთ. მოდი, ცი რა ვქნათ? რა ვქნათ? რამეზე ვითამაშოთ? თუ წააგეთ, ანუ რამეზე ვითამაშოთ? ან მე ვიტყვი თუ მოვიგებთ, რამეს მიყიდი. თუ მოვიგეთ, სანამ წაგიყვან და ძალიან ბერ ბურგერებს გაჭმევ. აუ, მაგაზე მეტი. არ მინდა არაფერი. დაოი გავარდი ძმაო, თუ მოვიგეთ, ეხა ნახეთ რები ვაკეთოთ, ვაკეთო რომ წავაგოთ. Okay. ხო, კამერა რომლითაც ვებკამს ვიღებ, საბიას აქვს აღებული, ვლოგს იღებს და ხო, საბიას არხზე მალე ვლოგი დაიდებ. ხო. კარი არ გვაქვს ოთახში. აი ესე, ადგა და მოიხია კარი, ასე რომ შეგძლიათ აღწერაში დონაციის ლინკია და კარის ფული დაადონოთ. კაი, კაი, ვიხუმრე. დიგლი. დიგლი და დიკოი წავედით. ეს და მოვიდოთ, ხო იცი? რა დიგლი, რა დიგლი. რონი ვიყიდე. აა, კაი, ხო, ძმაო, მე დიგლი ვიყიდე. გასიქეთ. ჩო, ჩო. აკარი, აკარი. აკერა, აკერა. შენ და გადაე? სახე გავაცრი. იჟი ხარ. მაკდონალდის ნიმზე. ოი, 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 ჩვენ უნდა წავაგოთ, ხო? ჩვენ უნდა წავაგოთ, ხო? მე კაი ეგრე არ ვითამაშე. ოკ, ოკ. ერთი. ვა, ფლეში. ვა, ვა, ვა. მე მომკლეს. წავაგეთ ეს რაუნდი, დათკა, ყავჩახ. 30 წამი დაგჭა და წააგებ. აი, ნიკა. 30 წამში წააგებ, რა გავაკეთო მე? აი მანდ არის ზემოთ. მარჯვნი, აი მანდ. აი მანდა. ნუ ბურად თამაშობ და მაგიტო. აი. ჰატერია. არა, ზემოდან გადახტა. აი, დაფლენთ. საღო. ამას მე მგონი ძალიან შია. შიეთ მა. აი, მოდი მოგაგებინებ და მე ბურგერებსაც გაჭმევ რა. რა პრობლემაა? ვოქსაც გადავიღებ, ხო? თავ სლიპინა რატო ხარ ეს? სლიპინა? მე ლოტი თავი გაადენს წყაპანს და დაიძახებს ორ წყაპანს წყაპანს. ოპინ თავა. ეჩი ვერ დაფინახე. გეტყვსა და ვერ გეტყვი. აუ, 4 გაქვს. აი, რა შეცახი. აიტო. აი, ნელა არ მოკლა. შეფტე კანდა ბომი და ფლატ. ასე. ფუშ. ჰაკერ ხარ ეგრე უნდა. ხო მოვიგებ ამ თამაშს, ხო? ხო. მოიცა? რა ხო? ლუპი ხარ, რა იქნება უნდა მოკლა რომ გაჩნდები, ნახე. გავარდები თამაშიდან და მე რე იმ შანსაც დაკარგავ ძმა, ვარ მომკლა. მართლა არ მომკლა, თორე გავარდები. ო. ეკამ გამოიწე? აი, ბიჭო, ეკრევა მიმარდებიო. პარე მეცა ეხა მაცადე შეიძლება მაგარს გეტყვი გინდა? მოლტო ვიყიდე. მიდი ფულ ზუსტად გაქვს ფული. მოლტო ვიყიდე. დაი ტელევიზორს მიაგდე. ტელევიზორს, ტელევიზორს მოდი აქ, ბაგია, მოდი. ტელევიზორს ესროლე. აუ, არ მოუკვდიდო. საღო? მან და მეორეც. ნიკა მოკალი ეხლა. ჩუ. უკან რო არის ვერ ხვდები? აა, თუ მომდა. მიდი. ჩუ მოდი.
რამდენი რამდენია? 3-2. კი, კი, როგორ არა? მე არ მითქვამს, რომ გიჟივით ვითამაშებ თქო, ძმაო. ა, დაჟე მე უნდა გაჭამო და თან მოგეხმარო, ხო რო გაჭამო. დაგიღეჭო? გინდა? ამ აქიდან ჩავიდეთ. მოდი, მოდი მოვიგოთ ჯანდაბას. ანუ არ დამაკდა 20 HP არა. ლე. კარგი ხარ. აი ჩემო. უკან? აგი. ზემოთ ის 34 დავაკელე. აი ხა ეგ თუ ვერ მოკალი და მე აღარაფერი მეკა. კაი ხარ. კაი ხარ, ბუგო. ჯოგ. AK დამიგდე. მიყიდე. AK არ მაქვს. მიყიდე. ბუგი გაგ. აღარ მაქვს. აჰა. ციგარი. ორი მოთხ შაწაულია. Look at me now. მე. ხატაო 20 HP-ა და თო ერთი. მანდა. გრენედი გადააგდე მაგის ზემოდან? არ მაქვს. იციან სადაც ხარ ზემოთი. აა, კარგი რა, კარგი რა. პინაინთი რაში უნდა გავაკეთო? ის უყინა, იმ არაღი ახლდან უყიდე. ჩემი კაი. ნიკალაი, პაპუკაი ნიგაძე, აი წავედით. Smoke. უკან არის ბიზარი. საღო. GG boys. 4 რაუნდი კი არა, 5-ც უნდა მოვიგოთ დათო. 5? ხო, 9-მდეა. ანუ 9 რაუნდს ვინც მოიგებს, ის არ მოგებული რა. ტიგლი ვიყიდა თუ ბრონი? ბრონი. ტიგლი. აუ, აქიდან არის ორივე დათო. ოჰო, მეორეც. ხურა დაგადო. დათო. მაგრამ მასა წესი უნდა დათამაშო ბიჭო. თამაშობ, ძმაო, ავაცილე პროსტა. ამამყევი. მე აქით ვიქნები. დაელოდე, არ გაურაში. არა, უნდა გა. აი, ხო კი. ო, მოიხსნა ჰაერში პატარა. აი ხარ. მეორე? მან დაა მეორეც. კი. უნდა. ვაიმე სათავე. აი. ჩემპიონი 90 დააბრუნე. უი, ჩემი არ ყოფილა, მაგრამ ნიჩიბო რედბული ახატია. უი, არა. რედბული. შენ ძმაძა, მე მგონი. აი, მე მგონი მოვიგებთ, ხო? ზამოძმა, თუ ისე არ გააგზელებ, წეღან როგორ შევდი? 6-ით 5, 3 რაუნდიც. მეტა, გაჩაგაჩ. ჩემთან არიან. ერთი მოხსენი? აგერ არის. კალაძე 60 დავაკელი. აა, გარიმ! ხო. აი, ჯიჯი. დათო 7-5 2 რაუნდიც პატარა და გარანტირებული ის გაგ. და როდის მეც? როდის? რავი, ხვალანზე იქ და ვლოგსაც გადავიღებთ. შეიძლება დაძე ჩალიჩობდი და ერთი ჩოშევადე 2-2 თამაზე. დაჟე მესამეც. კაკარიან. მეორე უკნინანა. ჰოიჩიჩიჩი მაგავიდი. დავაკელი, ჩამოხტა. ვოტი სალიტი დამკვი. აქიდან არის პატარა ჯამპი შეგვიძლია. ერთი რაუნდიც დათო. დათუნა ბურგერებს დაირწყავს. ვლოგს დაელოდეთ ვლოგების არხზე. ვლოგი ვლოგების არხზე. კი, როგორ არა? ხევი თუნდა შეგიძლია. გამოვიდა. კაი ხარ? მოგში მოყალი. მოგში თუ ფლეშ. უკნა ნაის მეორე. აგერა. მანდა, უეჭ. აჰა.
არა, აქ არა, მანდა. აა, გამაძრო. 30 დავაკელი. ჩიჩი. არა. დათუნა არ გადაირტყავს ბურგერებს, ალბათ. გამო. ვლოგების არხზე მალე დაიდება ალბათ ვლოგი, სადაც დათუნა ბურგერებს გადაიტყავს ამ ვიდეოში, რომ მოვიგეთ მაგიტო. თქვენ არ დაგაგწყვეთ ვიდეოს და ლაიქება არხის გამოწერა, ვლოგების არხის ლინკი აღწერაშია, ვისაც არ გაქვთ ჯერ კიდე გამოწერილი, ახელი. გადადით, გამოიწერეთ, იმიტომ რომ დათუნა როგორ დააგემოვნებს ბურგერებს, ნახოთ რა. ბურგერებს ესე, ანუ ესე მუხლზე ავხტები, მე დავხტები და ხელზე ჩავხტები.